ზოგი არის ერთ ლუკმაზე შეჭამს ადამიანი. ჩემი საყვარელი საჭმელი რაც მახსოვს იყო აი ხილფაფა. ეს არის? არა, სხვადასხვა ეს არის ძირითადი საკვები. ეს არის მაკარონი, რა ქვია იმას? პამიდორით. ცხარე საწებელი მოყვა ტობასკო. მაკარონი პომიდორით. მე რა ცუდი იქნება? არა, არ ვიცი რა. ეს შენი საყვარელია? აი, ამას გაიკითხე რა. სტრაბერი რა, მარწყვის ჯემი. კაი, ეს რა არის? ანუ მოდი ესე დავალაგოთ. ტორტილიას ისა რა ქვია? ტორტილიას პური. ტორტილია არის, ნუ ანუ ტორტილი ფუდ საჭმელია და ეს პური იქნება თუ რა იქნება? წაიკითხე რა არის. ეს ყავა იქნება. პროტეინ puff ring shaped barbecue. ანუ პროტეინ შეიცავს ბარბექიუ რა. დადე. ესე დადე. აი ამას აწერია მანგო, ეს მგონი მანგოს ხილფაფა. მანგოს ხილფაფა. Apple peach, ხო ეს არის. აბა ეს წაიკითხე. ეს ყავა იქნება. Chocolate protein drink powder. აა ისა კაკაო.